მოგესალმებით ერთ მაწვილებო. დღეიდან საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერიდან ვიმეცადინებთ ჩვენს ტელესკოლაში კვირაში ერთხელ შევხვდებით და ვისაუბრებთ ისტორიაზე. Ну გაგიკვირდება თუ ჩვენი გაკვეთილები თქვენს სახელმძღვანელოს შინაარს პირდაპირ არ დაემთხვევა, რადგანაც ამ მოკლე დროში ჩვენ შევეცდებით მაქსიმალურად დავძლიოთ დარჩენილი პროგრამა, რომ თქვენ წარმატებით დაამთავროთ სასწავლო წელი. Маша сам, კვირაში ერთხელ გელოდებით ტელესკოლაში ისტორიის გაკვეთილებზე. ჩვენ დღევანდელი გაკვეთილი დაიწყება კავკასიის ისტორიით. ჩვენ ვისაუბრებთ კავკასიაზე და კავკასიის დაპყრობაზე რუსეთის მიერ. კავკასია რუსეთის ურთიერთობები ძალიან დიდი ხნის ისტორიას მოიცავს. კავკასია თავისი მდებარეობით ყოველთვის იქცევდა სხვა ქვეყნების ყურადღებას, იმდენად რამდენადაც მისი გეოგრაფიული მდებარეობა და გეოპოლიტიკური მნიშვნელობა საუკუნეების მანძილზე ფაქტიურად ყოველთვის უცვლელი იყო. Რამე თუ უსოვარი დროიდან კავკასიაზე გადიოდა დიდი სავაჭრო გზები, რომლებიც საშუალებას აძლევდნენ ევროპასა და აზიას ერთმანეთთან დაკავშირებული ყოფილიყვნენ და სწორედ ეს იწვევდა იმას, რომ კავკასია მუდმივად დიდი იმპერიების ინტერესების სფეროში შედიოდა. რუსეთის ინტერესების სფეროში კავკასია პირველად მე-16 საუკუნეში გამოჩნდა, როდესაც ივანე მრისხანეს დროს რუსეთმა დაიწყო გაფართოვება, მაგრამ ოსმალეთისა და ირანის ძალისხმევის შედეგად რუსეთი იძულებული იყო მე-16 საუკუნეში უარი ეთქვა კავკასიასთან ურთიერთობაზე და 1555 წელს ოსმალეთმა და ირანმა კავკასია შუაზე გაიყვეს. მე-18 საუკუნეში კავკასია რუსეთის გაფართოების შემდეგ კვლავ მოექცა რუსეთის ინტერესების სფეროში და ამჯერად უკვე რუსეთის იმპერატორმა პეტრე პირველმა სცადა კავკასიის დახმარებით ირანზე საკუთარი პოლიტიკური გავლენის გაფართოვება და ამისთვის დაუკავშირდა ის ქართლის მაშინდელ მეფეს ვახტანგ მე-6-ს. სამწუხაროდ პეტრესა და ვახტანგის ურთიერთობა წარმატებული ვერ აღმოჩნდა. 1824 წელს პეტრემ გააფორმა ხელშეკრულება ოსმალეთთან, რის შედეგადაც ვახტანგი მოტყუებული აღმოჩნდა. პეტრემ მიიღო ოსმალეთთან და ირანთან სასურველი ურთიერთობების გარანტია, ვახტანგმა დაკარგა ტახტი, ხოლო ქართლი აღმოჩნდა ოსმალეთის მიერ დაპყრობილი. ამის შემდეგ რუსეთსა და საქართველოს და რუსეთსა და კავკასიას შორის ურთიერთობები მცირე ხნით აპაუზდება, რადგანაც რუსეთში ტახტისათვის ბრძოლა მიმდინარეობს და ქვეყნის შიდა პრობლემებიდან გამომდინარე კავკასია მის ინტერესებში დროებით აღარ შედის. მაგრამ ეკატერინე მეორის მეფობის მეორე პერიოდში რუსეთი ისევ დაინტერესდა კავკასიით და ამჯერად მისი ინტერესი უკვე ძალიან აქტიური და მნიშვნელოვანი იყო. ერეკლეც იძულებული აღმოჩნდა სამი იმპერიას შორის არჩევანი გაეკეთებინა და 1793 წელს გიორგიევსკში რუსეთთან ხელი მოაწერა მფარველობის ტრაქტატს. გიორგიევსკის ტრაქტატი ერეკლესათვის დიდი იმედი იყო, თუმცა 1795 წელს სამწუხაროდ აღამახმათხანის შემოსევა მაჩვენა, რომ მფარველობითი ტრაქტატი მხოლოდ ქაღალდი იყო და სხვა არაფერი. ამის შემდეგ რუსეთის ინტერესები კავკასიაში კიდევ უფრო აქტიურად გამოჩნდა. ერეკლეს გარდაცვალების შემდეგ რუსეთის იმპერატორმა პავლე პირველმა გადაწყვიტა ქართლ-კახეთის სამეფო გაეუქმებინა და თავის წარმომადგენელს ერეკლეს კარზე, გენერალ კნორინგს გამოუგზავნა მანიფესტი, 1800 წელს შედგენილი მანიფესტი, რომლის თანახმადაც ავადმყოფი გიორგი მე-12-ის გარდაცვალების შემდეგ ქართლ-კახეთის სამეფო უნდა გაუქმებულიყო. თუმცა ამ მანიფესტს გამოქვეყნება არ ეწერა, რადგანაც თავად იმპერატორი 1801 წლის 11 მარტს შეთქმულებმა მოკლეს, მაგრამ მისმა შემცვლელმა ალექსანდრემ მამამისის დაწყებული საქმე დაამთავრა და 1801 წლის 12 სექტემბერს მანიფესტით ქართლ-კახეთის სამეფო გააუქმა. ქართლ-კახეთის სამეფოს გაუქმების შემდეგ რუსეთმა დაიწყო კავკასიაში ფეხის მყარად მოკიდება და დანარჩენი ტერიტორიების დასაპყრობად მზადებაც. კავკასიის სახელმწიფოებიც, იმდროინდელი კავკასიის სახელმწიფოებიც შეჭირვებულები ირანისა და ოსმალეთის ზეწოლისაგან თავადაც ეძებდნენ რუსეთთან ურთიერთობის გამტკიცებას და სწორედ ამის შედეგი იყო ის, რომ 1800 წელს თალიშის ხანმაც, ისევე როგორც ერეკლემ, რუსეთთან ურთიერთობის ტრაქტატს მოაწერა ხელი. ამის შემდეგ რუსეთმა უკვე ცენტრალური კავკასიის სამხრეთი ნაწილის დაპყრობა გააგრძელა. 1803 წელს
ქართლ-კახეთის სამეფოს გაუქმების შემდეგ იგივე ბედი ეწია ჭარბელაკანსაც და ელისუსაც და ისინი რუსეთის შემადგენლობაში შევიდნენ. რუსეთის მაშინდელი წარმომადგენელი კავკასიაში მთავარმართებელი ციციანოვი ზედმიწევნით ასრულებდა რუსეთის იმპერატორის მოთხოვნებს და სახანოზე იპყრობდა. 1804 წელს განჯის სახანო შევიდა რუსეთის შემადგენლობაში და სწორედ ამ დროს დაწყებული რუსეთ-ირანის ომის ფორმატში განჯის სახანოს მიყვნენ ყარაბახი, შაქი, შარვანი, ბაქო, ყუმი და ბოლოს დარუბანდიც. 1813 წლისათვის გიულისტინატანის ზავმა ყველა დაპყრობილი ტერიტორიის რუსეთის მფლობელობაში აღიარებას შეუწყო ხელი, რის შემდეგაც სამხრეთ კავკასია ფაქტიურად აღმოჩნდა რუსეთის შემადგენლობაში. გარეთ დარჩენილი იყო მხოლოდ ყარაბახისა და ერევნის სახანოები, მაგრამ არც მათ ეწერათ დიდი ხნის დამოუკიდებლობა. რუსეთ-ირანის მეორე ომის დროს 1826-1829 წლებში ერევნისა და ყარაბახის რუსეთის შემადგენლობაში აღმოჩნდა და 1830 წელს ფაქტიურად რუსეთმა დაამთავრა სამხრეთ კავკასიის დაპყრობა. სამხრეთ კავკასიის დაპყრობის შემდეგ რუსეთის ინტერესები გადაერთო ჩრდილო კავკასიაზე, რომელიც მაქსიმალურად ცდილობდა რუსეთისაგან თავის დაღწევას. კავკასიის სამხრეთი ნაწილის საკუთარ მფლობელობაში მოქცევა რუსეთისათვის კარგი პლაცდარმი იყო იმისთვის, რომ გაეგრძელებინა დაპყრობები ჩრდილო კავკასიაშიც. კავკასიის ომები, რომელსაც ხანგრძლივი პერიოდის მანძილზე შამილი ხელმძღვანელობდა, ერთიანობაში მოიცავს ძალიან დიდ პერიოდს 1816-დან 1864 წლამდე. და ამ პერიოდის დიდი ნაწილი 1822 წლიდან არის შამილის ხელმძღვანელობით. შამილი დაღესტანში აულ გუნიფში დაიბადა და 1824 წელს გახდა დაღესტნის იმამი. იმამი იყო რელიგიური ხელმძღვანელის პოსტი და ამ თანამდებობით შამილი ახერხებდა ჩრდილო კავკასიის მთიელების რელიგიური ხელმძღვანელი ყოფილიყო. თვითონ შამილის სახელმწიფოს იმამაც ეძახდნენ, ხოლო მისი რელიგიური აღმსარებლობა გახდათ ისლამის ერთ-ერთი მიმართულება, სუნიტურ ისლამის ერთ-ერთი მიმართულება მიურიდიზმი. მიურიდი თვითონ ნიშნავს ადამიანს, რომელიც ჭეშმარიტებას ეძებს და მიურიდიზმი კავკასიაში ფეხს იკიდებს 19 საუკუნის 30-იან წლებში. მისი ლიდერი იყო შამილის მასწავლებელი ყაზი მუჰამედი, რომელიც 1822 წლამდე გახლდათ დაღესტნის მთავარი იმამი და რელიგიური ლიდერი. 1822-ში ყაზი მუჰამედის გარდაცვალების შემდეგ 1824 წლიდან შამილი ჩაუდგა დაღესტანს სათავეში და გააგრძელა დაწყებული ბრძოლა დამოუკიდებლობისათვის. რუსეთსა და ჩრდილო კავკასიას შორის დაპირისპირება კიდევ უფრო გამწვავდა 1840 წლისათვის, როდესაც რუსეთმა ჩრდილო კავკასიის აღმოსავლეთი ნაწილი მთლიანად დაიპყრო და შამილი იძულებული გახდა დაღესტნიდან ჩეჩნეთში გადასულიყო. 1840 წელს ის ჩეჩნეთისა და დაღესტნის იმამი გახდა, ერთიანი იმამი გახდა, რამაც მისი ბრძოლა რუსეთის წინააღმდეგ კიდევ უფრო გააქტიურა და სწორედ ამიტომ ამ პერიოდისათვის ამ ბრძოლაში ჩაერთო მთელი ჩრდილო კავკასია. შამილსა და რუსეთ შორის დაპირისპირება გაამწვავა რუსეთ-ოსმალეთის ომმა 1853-56 წლების ომმა, რომელიც როგორც ჩვენ ვთქვით ყირიმის ომის სახელით არის შესული ისტორიაში. შამილი ცდილობდა ოსმალეთის სულტანის დახმარებით ჩრდილო კავკასიაში საკუთარი პოზიციების გამტკიცებას, ხოლო ოსმალეთის სულტანი ცდილობდა შამილის ფაქტორის გამოყენებას რუსეთის წინააღმდეგ ახალი ფრონტის გასახსნელად. სამწუხაროდ საქართველო ამ პერიოდში ბრძოლის ველად გადაიქცა და შამილის სახელმწიფო იმამატი თავისი ეკონომიური საჭიროებების დასაკმაყოფილებლად ხშირად ახორციელებდა მარბიელ ლაშქრობებს საქართველოზე, განსაკუთრებით კი კახეთის რეგიონზე. ხშირად ამ ლაშქრობებს თავად შამილიც ხელმძღვანელობდა. მაგალითად, 1854 წლის ლაშქრობის დროს ჩრდილო კავკასიელები კახეთის შუაგულამდე მოვიდნენ და დაარბიეს
ალექსანდრე ჭავჭავაძის მამული წინანდალში და ალექსანდრე ჭავჭავაძის ვაჟის დავითის ოჯახი ტყვედაც წაიყვანეს. Შამილი ფიქრობდა, რომ ტყვეების საშუალებით რუსეთის იმპერატორთან მოლაპარაკებას განახორციელებდა, თუმცა მოლაპარაკება არ შედგა და შემდგომში დავით ჭავჭავაძეს საკუთარი ოჯახის გამოსყიდვა მოუწია შამილის ტყვეობიდან. 1856 წელს რუსეთ-ოსმალეთის ყირიმის ომი დამთავრდა და შამილი მარტო აღმოჩნდა კვლავ იმპერიის წინააღმდეგ. რუსეთმა მოახერხა საკუთარი ძალების მობილიზება და 1854-59 წლებში შამილზე რამოდენიმე წარმატებული შეტევა განახორციელა. ბოლო დაპირისპირება შამილსა და რუსეთის იმპერიის ჯარებს შორის 1859 წელს განხორციელდა. რუსებმა ალყაში მოაქციეს შამილის მშობლიური სოფელი ღუნიბი და ღუნიბის ალყაში სხვა შორის მონაწილეობდა ცნობილი ქართველი პოეტი და სამხედრო მოღვაწე გენერალი გრიგოლ ორბელიანი. 1859 წლის აგვისტოში შამილი იძულებული იყო ალყაშემორტყმული თანამებრძოლების სიცოცხლის გადასარჩენად დანებებოდა რუსეთის ჯარებს. დატყვევებული შამილი კალუგაში გადაასახლეს, სადაც მან 9 წელი გაატარა. დატყვევებულს იმპერატორი ძალიან კარგად მოექცა და 1861 წლამდე შამილი დიდი პატივით სარგებლობდა რუსეთის იმპერიის კარზე. 1861 წელს 1869 წელს რუსეთის იმპერატორმა შამილის ნება დართო მექაში სალოცავად წასულიყო, სადაც 1871 წელს შამილი გარდაიცვალა და დაკრძალულია მედინაში, იქ სადაც დაკრძალულია ისლამის ფუძემდებელი მუჰამედი. რაც შეეხებოდა კავკასიას, რუსეთმა კავკასიის დაპყრობა გააგრძელა და მას შემდეგ, რაც შამილი როგორც მთავარი მოწინააღმდეგე გზიდან ჩამოიშორა, აღმოსავლეთ კავკასიის დაპყრობას შეუდგა და ეს ბრძოლები ფაქტიურად კიდევ 5 წელი გაგრძელდა. 1859-1864 წლები, 1864 წლის 21 მაისს რუსეთის ჯარებმა ჩრდილო კავკასიაში ბოლო გამაგრებული სოფელი აიღეს, რის შემდეგაც ფაქტიურად ჩრდილო კავკასიისა და რუსეთის ბრძოლა, ანუ ჩრდილო კავკასიის ომები დამთავრდა. ომის დამთავრება რუსეთმა Красная Поляна-ში სამხედრო აღლუმით აღნიშნა. Красная Поляна დღევანდელი ქალაქი სოჩია, რითიც შეიძლება ითქვას, რომ ჩრდილო კავკასიის ომები დამთავრდა. ჩრდილო კავკასიის ომების დამთავრება ძალიან ცუდად იმოქმედა თავად საქართველოზეც, რადგანაც რუსეთი კარგა ხანი ცდილობდა დასავლეთ საქართველოს სამეფო სამთავროების შენარჩუნებას, როგორც საპირწონეს ჩრდილო კავკასიასთან დაპირისპირებაში. დასავლეთ საქართველოს სამეფოების მდგომარეობა აღმოსავლეთ საქართველოს და სამხრეთ კავკასიის დაპყრობის შემდეგ კრიტიკული აღმოჩნდა და 1810 წელს რუსეთ-ოსმალეთის ომის ხმაურის ქვეშ რუსეთის იმპერიამ იმერეთის სამეფო გააუქმა, რის შემდეგაც იმერეთის საერისთავოებიც ფაქტიურად ხიფათის წინაშე აღმოჩნდნენ. დამოუკიდებლობას, ნაწილობრივ დამოუკიდებლობას ინარჩუნებდა სამეგრელოს სამთავრო და აფხაზეთის სამთავრო. სამეგრელოს სამთავრო 1856 წელს დროებით მართველობაში გადაეცა რუსეთის ხელისუფლებას, ხოლო სამეგრელოს დედოფალი ეკატერინე ჭავჭავაძე პეტერბურგში იმპერატორის საპატიო სტუმარი გახდა. რაც შეეხებოდა აფხაზეთს, აფხაზეთსაც რუსეთი დიდი ხანი უფრთხილდებოდა, ვიდრე ჩრდილო კავკასიელი მთიელების საქმე ბოლომდე მოსაგვარებელი იყო. იმდენად რამდენადაც ეშინოდა თუ ჩრდილო კავკასიელებს დაანახვებდა, რას უპირებდა აფხაზეთს, ჩრდილო კავკასიელები მის მიმართ გაცილებით უფრო დიდი უნდობლობით განიმშვალებოდნენ. სწორედ ამიტომ, როდესაც კრასნაია პალიანაში გამარჯვების აღლუმი ჩატარდა, აფხაზეთის ბედის გადაწყვეტილი იყო 1864 წელს რუსეთმა ბოლო ქართული პოლიტიკური ერთეული აფხაზეთის სამთავროც გააუქმა და ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ამით კავკასიის ფაქტიური დაპყრობა დაასრულა. რაც შეეხებოდა კავკასიის იურიდიულ დაპყრობას, ის 1867 წელს დამთავრდა, როდესაც სამეგრელოს უკანასკნელი მთავარი ნიკო დადიანი პეტერბურგში აიძულეს, ხელი მოეწერა მთავრის თანამდებობიდან გადადგომაზე, რის შემდეგაც სამეგრელოც ფაქტიურად როგორც იურიდიული სუბიექტი შევიდა რუსეთის შემადგენლობაში, როგორც რუსეთის შემადგენელი ნაწილი.
ასე რომ 19 საუკუნის 60-იანი წლების შუა ხანებისათვის რუსეთმა სრულად დაიპყრო როგორც სამხრეთ ისე ჩრდილოეთ კავკასია და ეს ტერიტორიები ოდესღაც მნიშვნელოვანი პოლიტიკური ერთეულები აღმოჩნდნენ სრულად რუსეთის იმპერიის სისტემაში ჩართულები. ამერიდან ამიერკავკასია უკვე იწყებს ბრძოლას დამოუკიდებლობისათვის როგორც რუსეთის იმპერიის შემადგენელი ნაწილი. აი ჩვენი გაკვეთილის დამთავრდა. ვიდრე დაგემშვიდობებოდეთ, მინდა გითხრათ, რომ თქვენთან იყო ამირან ჯამაგიძე და შემდეგი შეხვედრისათვის გთხოვთ შეასრულოთ პატარა საშინაო დავალება. სახელმძღვანელოსა და რუკის გამოყენებით გთხოვთ იფიქროთ ასეთ საკითხზე. რატომ გაუადვილდა რუსეთს ჩრდილო და სამხრეთ კავკასიის დაპყრობა და რატო ვერ მოახერხეს კავკასიის სახელმწიფოებმა ერთიანი ძალით შეეტიათ მტრისათვის, მით უმეტეს რომ ზოგადად ისტორიულად კარგად შეეძლოთ საერთო მტრის წინააღმდეგ გაერთიანება. და მეორე, რატომ აერთებდა აუქმებდა რუსეთი კავკასიის პოლიტიკურ ერთეულებს ცალცალკე და არა ერთდროულად. გელოდებით ისევ აქ შემდეგ კვირას ისტორიის გაკვეთილზე.